Tavro Baurietes Ulstes Samtels Economicis Extol Hutmiat Procent Dian Zrdaselis, Tavro Bishtoma Zirekli Haribashul Maganat Hada, Romim Dinaret Risahlons Pobiujeti Hutasi Milioni Larit Zrdeba, Irekli Haribashul Magnishna Rom Biujeti Skorekti Rebishes Srebobam Tavro Bist Ori Politikitada, Magali Economicuri Zrdita Gambirobebuli, Tavro Bisme Taurist Mida Korekti Rebul Biujes, Tavro Ba Parlament Sarutgens, Irekli Haribashul Masebe Agnishna Rom Oretas Ulstaut Hitzles Biujet Zemushaoba Dazrebuli, Adam Missipir Vala Diversia Parlament Septembris Polos Zaret Gineba. Magali Economicuri Discatori Sinebrit, Chuen Va Korekti Re Biujet, Chuen Sulibebi, Hutasi Milioni Larit, Daizr Debat Revanel Biujet, Hutasi Milioni Larit. Acum mi-a șeva să nu cu el la srom. Acum mesa mi-a celia, ce e, tagic mi-a biuget sulit, da uzrdit biuget. O să uzdai ce se mohda, o să urgeri ca uzrdit biuget, a se ve șașen, o să uzdau ces. Izdeba regionaluri, ganuitare, izda infrastructuri, sa ministros biuget, 8 milioane lari, da zi, da te smi martule, bi kneba stichia, da stichia, sin angrec dolar. O lasă de dimot sulovit, izdeba sa ca tot ocupi regul teritoriu, da de unii tășorom, izceam tot socialul, da sa ministros asignebe, ora s-or muzda 8 milioane lari, te și esi kneba. Pensie bis sa pensio pondis zrda, ichidan ga un dinare, o prometa taris gazdili pensionar, tara o denoba, ganat levi, da meținerevi sa ministros, da finanseba izdeba, ormuz da șuidim. Milioane lari. Cel საქართველოს საგარეო ვალდებულებების მომსახურება 100 მილიონი ლარით ნაკლები დაუჭდება. Ამის შესახებ ფინანსთა მინისტრმა ლაშა ხუციშვილმა მთავრობის ხდომის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. Არსებული გეგმით მთავრობა წელ საგარეო ვალების მომსახურებაზე 1 მილიარდ 700 მილიონ ლარის, ხოლო შიდა ვალების მომსახურებაზე 75 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავდა. ფინანსთა მინისტრის ინფორმაციით წლის ბოლოსთვის საქართველოს მთავრობის ვალის მოსალოდნელი საპროგნოზო ზღვრული მოცულობა მთლიანი შიდა პროდუქტის 39.6%-ია. 2023 წლის არსებული ბიუჯეტი სახელმწიფოს 3 მილიარდ 640 მილიონი ლარის ახალი ვალის აღება აქვს დაგეგმილი, საიდანაც 1 მილიარდ 400 მილიონი ლარი შიდა ვალი, ხოლო 2 მილიარდ 240 მილიონი ლარი საგარეო ვალია. Საქართველოში ფულადი გზავნილები შემცირდა. 2023 წლის აგვისტოში ქვეყანაში სულ 287 მილიონი დოლარი გადმორიცხეს, რაც 14.1%-ით, ანუ 47 მილიონი დოლარით ნაკლებია 2022 წლის აგვისტოს მაჩვენებელზე. Რუსეთიდან გადმორიცხვების ეკონომიკური ეფექტი რომ მილევად რეჟიმშია კარგად ჩანს ოფიციალურ სტატისტიკაში, საიდანაც აგვისტოში წლიურად ფულადი გზავნილები თითქმის 46%-ით შემცირდა და 60 მილიონი დოლარი შეადგინა. Თუ რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ საქართველოში რუსი მიგრანტების შემოდინების ფონზე ფულადი შემოდინებებიც რუსეთიდან რეკორდულად გაიზარდა, მიმდინარე წლიდან გადმორიცხვებს შემცირების ტრენდი აქვს. კალტენტაგარტის ეკონომისტის ლაშა ქავთარაძის შეფასებით ჯამურად ფულადი გზავნილები სწორედ რუსეთიდან გადმორიცხვებს ხების შემცირებით იხსნება. Მისი თქმით, მიგრანტების გადმორიცხვების ეფექტი მილევად რეჟიმშია და ეს ტრენდი შემდგომ თვეებშიც გაგრძელდება. იწურება, ასე ვთქვათ, ეს აქტივების გაყიდვა და შესაბამისად გზავნილების გადმოგზავნა საქართველოში, ამიტომაც ასე ვთქვათ, ეს ტრენდი გამოჩნდა. 60 მილიონი იყო აგვისტოში, თუმცა თუ პანდემიამდელ პერიოდს, ანუ სანამ ასევე იმას გავითვალისწინებთ, რომ სანამ მიგრანტები შემოვიდროდნენ, მანამ როგორი ტენდენცია იყო, ნუ ეხლაც მაღალი დონე არის რუსეთიდან ფულად გზავნილების, თუმცა წილობრივად მთლიან ფულად გზავნილებში ეს ასე ვთქვათ მნიშვნელოვნად ნორმალიზდა და მოსალოდნელი არის, რომ კიდევ ასე ვთქვათ შენელდეს ეს გზავნილები მომდენო თვეებში. მიმდინარე წელს ფულად გზავნილების საპროგნოზო მაჩვენებელი დაახლოებით 4.1 მილიარდი არის. Ეს წინა წელთან შედარებით შემცირება არის, თუმცა არა მნიშვნელოვანი, დაახლოებით 5%-ის ფარგლებში. Უცხოეთიდან საქართველოში ფულადი გზავნილების 96.6%-ი იმ 25 უმსხვილეს პარტნიორ ქვეყანაზე მოდის, საიდანაც გზავნილების მოცულობა აგვისტოში თითოეულზე 1 მილიონ დოლარს აღემატებოდა. Ათეულში პირველ ადგილზე რუსეთია, სამეულში შედიან იტალია და ამერიკის შეერთებული შტატები. იტალიიდან საქართველოში 45 მილიონი, ამერიკიდან კი 40 მილიონი დოლარი გადმორიცხეს. აღსანიშნია, რომ იტალიიდან გზავნილები 23%-ით, ამერიკიდან კი 27%-ით არის გაზრდილი. BMG-ს ანალიტიკოსი ამერიკიდან გადმორიცხვების ზრდას უკვე ქართული მიგრაციის შესაძლო ეკონომიკური ეფექტით ხსნის. იზრდება საქართველოში გადმორიცხული გზავნილები ამერიკიდან, ასევე ევროკავშირიდან.
თუმცა უფრო მაღალი ზრდის ტემპი, 37% ზრდის ტემპი არის ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რაც შეიმჩნევა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში და ესაც შეიძლება უკვე ქართული მიგრაციის ტალღის ეკონომიკური ეფექტის შედეგი იყოს, რადგანაც ბოლო პერიოდში გააქტიურდა ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოდან მიგრაცია. ასევე 23%-ით არის გაზრდილი ფულადი გზავნილები იტალიიდან და ის $45 მილიონს შეადგენს და იტალია ყოველწლიურად მოწინავე ადგილს იკავებდა ხოლმე ამ რეიტინგში, იქამდე სანამ რუსეთიდან არ გაიზარდა მიგრაცია და გასული წლიდან მოყოლებული რუსეთმა არ გადაინაცვლა ისევ პირველ ადგილზე ამ მიმართულებით. Კიდევ ერთი ტენდენცია, რაც საქართველოდან გადარიცხვებს უკავშირდება. ეროვნული ბანკის ანგარიშის მიხედვით 2023 წლის აგვისტოში საქართველოდან საზღვარგარეთ 29.2 მილიონი დოლარი გადაიგზავნა, რაც 2022 წლის აგვისტოს მაჩვენებელთან შედარებით 1%-ით ნაკლებია. Საქართველოს ფინანსთა მინისტრის განმარტებით ეკონომიკის სამინისტროს 2023 წლის ბიუჯეტი 23 მილიონით გაიზარდა, საიდანაც დიდი ნაწილი ანაკლიის სპორტის მშენებლობის დაწყებას მოხმარდება. 3 მილიონი ლარი კი მიემართება ინოვაციისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ინფრასტრუქტურის განვითარებას, აცხადებს ფინანსთა მინისტრი. BMG-ს კითხვაზე, როდის დაიწყება ანაკლიის სპორტის სამშენებლო სამუშაოები, ხუციშვილმა უპასუხა, რომ მოსამზადებელი ეტაპი სავარაუდოდ მომდევნო თვიდან დაიწყება, რაც შეეხება კომპანიებს, რომლებიც სპორტის ინფრასტრუქტურის განვითარებაში მიიღებენ მონაწილეობას. Leobas ministris ganmartebit tenderis gamarjobulebis gamovlena shesabamis vadebshi khorsildeba. Საქართველოს მთავრობა 30000-მდე სტატუსს შეჩერებულ სტუდენტს 40 მილიონი ლარის დავალიანებას გაუნულებს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომის დაწყებამდე განაცხადა და აღნიშნა, რომ გადაწყვეტილება თავად მიიღო. ირაკლი ღარიბაშვილმა განათლებისა და ფინანსთა მინისტრებს აღნიშნული საკითხის უმოკლეს დროში მოგვარება დაავალა, რათა სტატუსს შეჩერებულმა სტუდენტებმა სწავლის გაგრძელება შეძლონ. განათლების მინისტრმა გიორგი ამილახვარმა ჟურნალისტებთან საუბრისას ამ გადაწყვეტილებას ისტორიული უწოდა. Დაგვევალა პრემიერ-მინისტრისგან, შესაბამისად ახლა ვიწყებთ ამაზე მუშაობას, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ გარკვეული კომუნიკაციები უნივერსიტეტებთან არ ქონდა. ეს ერთი. მეორე, რაოდენობა ახსენეთ ხო სტუდენტების უნივერსიტეტებში არის თუ არა მზაობა. ეს ამ პროცესის ნაწილია და აქვე გეტყვით წინასწარ. იმ უნივერსიტეტებს, ვისაც კვოტის პრობლემა აქვს ან ექნება სტატუს აღდგენილი სტუდენტების ფარგლებში, ბუნებრივია ჩვენ ამ კუთხეებს მათ გაუზრდით, შესაბამისად ამ კუთხით უნივერსიტეტებს არანაირი პრობლემა არ და ვერ შეექმნებათ. Საქართველოს საპენსიო სააგენტომ აგვისტოს საინვესტიციო საქმიანობის შედეგები გამოაქვეყნა. 7 აგვისტოს დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონის შესაბამისად განხორციელდა დაგროვილი საპენსიო აქტივების რელოკაცია სამ განსხვავებულ რისკიანობისა და მოსალოდნელი შემოსავლიანობის მქონე საინვესტიციო პორტფელში. მთლიანი პორტფელი 3.900 მილიონი ლარის უდიდესი ნაწილი მაღალ რისკიან საინვესტიციო პორტფელში განთავსდა. ეს არის დანაზოგები, რომლებიც საპენსიო სისტემაში მონაწილე 40-მდე პირების ანგარიშებს ასახავს. კანონის შესაბამისად საპენსიო სისტემის მონაწილე 40-50 წლის პირთა დანაზოგები საშუალო რისკიან საინვესტიციო პორტფელშია. ამ თანხის მოცულობა ამჟამად 582 მილიონ ლარს შეადგენს. 50 წელზე ასაკოვანი პირების საპენსიო დანაზოგები კი ნაკლებ რისკიან საინვესტიციო პორტფელშია განთავსებული. ამ პორტფელის ზომამ 329 მილიონი ლარი შეადგინა. როგორც ცნობილია, საქართველოს პარლამენტი გეგმავს ცვლილებების მიღებას, რომლის შედეგად ავტომატურად მოქალაქეთა დანაზოგები მაღალ რისკიანის ნაცვლად დაბალ რისკიან პორტფელში განთავსდება. ჯერჯერობით პორტფელი ის შემადგენლობებს შორის სხვაობა არაა, რადგან საპენსიო სააგენტოს შესაბამისი აქტივების შესყიდვები არ დაუწყია. მთლიანი დანაზოგების უდიდესი ნაწილი კვლავ სადეპოზიტო სერტიფიკატებში არის განთავსებული. მთავრობამ ელექტროენერგიის წარმოების სიმძლავრის პირველ აუქციონში გამარჯვებულ რამდენიმე კომპანიასთან გასაფორმებელი ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის ხელშეკრულება მოიწოდა. 15 სექტემბრის მთავრობის ხდომაზე წარდგენილი პროექტებიდან ერთი მზის, ორი ქარისა და 7 ჰიდროელექტროსადგურია, რომელთა ჯამური დადგმული სიმძლავრე 165 მეგავატზე მეტია, ხოლო ჯამური ინვესტიცია 225 მილიონ დოლარს აღწევს. სიმძლავრის აუქციონში გამარჯვებული სხვა კომპანიების ენერგეტიკული პროექტები და მათთან დასადები ხელშეკრულებები საქართველოს მთავრობას ეტაპობრივ წარედგინება. განახლებადი წყაროებიდან ენერგიის წარმოებისა და გამოყენების მხარდაჭერის ახალი სქემის ფარგლებში პირველ აუქციონზე გამოვლინდა 27 გამარჯვებული კომპანია, რომლებიც 15 ჰიდროელექტროსადგურის, 2 ქარის ელექტროსადგურისა და 10 მზის ელექტროსადგურის მშენებლობის პროექტს განახორციელებენ.
Saksatis monatsemebit vimdinare tsilis meore kvartalshi sakartveloshi sashvalo tviuri nominaluri khelpasi tsliura 17%-it gaizarda da 1804 lari da 50 tetri sheadgina. Mat shoris 2023 tsels biznes sektorshi dakirobebit dasakmebulta khelpasebi 289 larit gaizarda da 1914 lari sheadgina. Khvnis mashtabit sakmianobis sakhebis mikhedvit shedarebit magali khelpasi dafiksirda informatsia da komunikatsiebis sektorshi 3799 lari da 80 tetri. Pretsina tseltan shedarebit 22%-it gaizardili matchodebelia. 19%-it gaizarda khelpasebis safinanso da sadazgovo sakmianobebshi, ramats 3181 lari sheadgina. Mshenoblobis darkshi sashvalo khelpasis motsuloba 2590 laria. Profesiuli sameznioro da teknikuri sakmianobebis sektorshi sashvalo khelpasi 2525 laria, zrda 25%-ia. Kveqana zlierdeba, vitardeba, didrdeba, es ra tkma unda shemtkovit ar mukhtara, es ari chveni sori politikis shedegi. Premierii Satum Tavrobis scoat armamadgen lebisgan. Hirat Guesmistrom, Sakartoloshi, economica duhs, dar om cuela pericargadaris. Tiah, economica gaizar da tumsa dres armogi cuabit imaze tu ris harjze. Dres visaubrept imaze tu realurat kveganashi cuela pericargadaris da economicuri zrda. Tanabrad nazildeba sazogaduebaze, mașin ratom midian kvernidan. Mokhalakhebi da ratom ar brundeba ukan imdenive ramdenits gadis. Ქვეყნის გამდიდრებასა და ეკონომიკის დუღილს ვერ ამჩნევენ მოქალაქეები, რომლებსაც ოჯახის წევრები, ნათესავები თუ მეგობრები ემიგრაციაში ხავთ. BMG-მ რუსთაველის გამზირზე მოქალაქეებს უბრალოდ კითხა, არიან თუ არა მათი ახლობლები ემიგრაციაში ან თავად თუ ფიქრობენ ქვეყნის დატოვებას. ყველა რესპონდენტი ამბობს, რომ საქართველოდან წასვლაზე უფიქრია. მთავარი მიზეზი რთული ეკონომიკური მდგომარეობა და უპერსპექტივობის განცდა. სიდუხჭირია ძალიან და Uite, colo de sarari, beuri ramei, ran, trun, trun, li se timp cire detale, vi, rad, schibi, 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 Arawin. Argamigia este timagra, mai este ceamul sudat sa sfide, ahmara, este ai ceamul uita de dar cea. Deci, în emigrația și Uicavi, orietas Hutmetidan, orietas Arawiet Sametidan, orietas Hutmetlan, Sapragici. Atunci ce am ahoit? Ime iad mizeze bizgam. Tore, asulis mizeze, igiu, opinansu. Deci, dar nu tocmai ce am asulis mizeze, ariho, ak, economicurim dugomare, obizgam, jobese. Arar, arar. Ქვეყნის დატოვების მსურველი ახალგაზრდებისგან განსხვავებით, ფინანსთა მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ ქვეყნიდან წამსვლთა რაოდენობა მცირდება. მეტიც, მიხეილ დუნდუა ირწმუნება, რომ მთავრობის სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად ბოლო ერთ წელიწადში საქართველოდან წასული მოსახლეობა უკან ბრუნდება. Ადამიანები, რომლებიც ქართულები არიან, საქართველოში საქართველოს მკვიდრები იყვნენ და გადახვეწილები იყვნენ საზღვარგარეთ, საქართველოში დაბრუნების პროცესი არის ჩვენთვის მისასალმებელი და ძალიან კარგი. Ჩვენ ხედავთ, რომ მიგრაციის სალდო, რომელიც გვაქვს ქვეყანაში, ბოლო წლების განმავლობაში არის დადებითი და ჩვენ ეს მიგრანტების ხარჯზეა ბატონო მიხეილის ხარჯზე. Რუსეთიდან, ბელარუსიდან, უკრაინიდან. Ქართველებს, რომლებიც რუსეთში ცხოვრობენ, საქართველოში დაბრუნდნენ. Ქართველებს არა, ქართველი, რამდენი ქართველი დაბრუნდა მაშინ? Რამდენი რა ინფორმაცია გქონდა, რამდენი ქართველი დაბრუნდა? Არ დაბრუნებულა ამ იმდენი ქართველი რამდენი წავიდა ქვეყნ. Ეს არის 100000 ქართველი წავიდა და რამდენი ჩამოვიდა? Უფრო მეტი. რამდენი? უფრო მეტი 100000-ზე მეტი. Ჩვენ აი რამდენი ჩამოვიდა? რომ ეროვნების მიხედვით უნდა გამსაჯოთ. საქართველოს ეხო თვითონ დაბრუნებული მოქალაქე. Მე საქართველოს მოქალაქეებს ვამბობ, მე იმას კი არ ვამბობ, რომ მარტო ქართველზე. საქართველოს რამდენი მოქალაქე დაბრუნდა? საქართველოს რამდენი მოქალაქე დაბრუნდა? ძალიან ბევრი დაბრუნდა, მაგრამ ის ადამიანების დაბრუნება, რომელიც საქართველოს მოქალაქეობა არ ჰქონდა, მაგრამ საქართველოში ცხოვრობდა და იძულებული გახდნენ წლების განმავლობაში წასულიყო. 2022 წელს საქართველოდან 110000 მოქალაქე ემიგრირდა, ხოლო 54000 ადამიანი უკან დაბრუნდა. შესაბამისად, დაახლოებით 45000 ადამიანი 45000-მა საქართველოს მოქალაქემ ქვეყანა დატოვა. Თუმცა 2022 წელს ქვეყანაში აღირიცხა რეკორდული მოცულობის იმიგრაცია და 180000 ადამიანი დარეგისტრირდა როგორც იმიგრანტი. Მაგრამ ამ ადამიანებიდან უმეტესობა არ ყოფილა საქართველოს მოქალაქე და ქართველებზე გაცილებით მეტი რუსეთის მოქალაქე შემოვიდა. 62000 რუსეთის მოქალაქე. Როგორც ვხედავთ, ჩარშან ქვეყანაში უცხოეთიდან რუსეთის მეტი მოქალაქე შემოვიდა ვიდრე საქართველოსი. Ამასთან უცნობია უცხოეთიდან შემოსული მოქალაქე
მოქალაქეებიდან რამდენი იყო საქართველოს ყოფილი მოქალაქე, რომლებმაც ქვეყანა გასულ 30 წელიწადში დატოვეს. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ასეთი ბევრი ვერ იქნება. ისინი მიიჩნევენ, რომ ხელისუფლების ეკონომიკური თუ პოლიტიკური ნაბიჯები მოსახლეობას ქვეყნის დატოვებისკენ უფრო უბიძგებს. თავრობის ოპონენტებს მთავარ გამოსავლად ევროპული ინტეგრაცია და პროევროპული ხელისუფლება მიაჩნიათ. Რა არის ჩვენი ეროვნული ამოცანა? ევროკავშირში გაწევრიანება. Რისთვის? Რომ შემოვიდეს ინვესტიციები, შეიქმნა სამუშაო ადგილები და პოზიტიური განწყობები შეიქმნა ქვეყანაში, რომ ემიგრანტმა, რომელიც ფიქრობს ქვეყანაში დაბრუნებაზე, იცოდეს, რომ ევროკავშირის მიახლოება ნიშნავს უკეთეს ხვალინდელ დღეს. ეს ერთი. მეორე, სისტემური რეფორმები და რეფორმების ტემპი, სადაც მთავარი პრიორიტეტი არის ადამიანი, მოქალაქე, მისი საჭიროებები, ოჯახები, ბავშვები, პენსიონერები, მასწავლებლები, ექიმები თუ მეწარმეები და არა ვიწრო ელიტის გამდიდრება. გამოსავალი ჩემი აზრით არის ხელისუფლების ცვლილება და ისეთი ხელისუფლება, რომელიც ორიენტირებული იქნება ეკონომიკურ თავისუფლებაზე, თავისუფალ ბაზარზე, ადამიანებისთვის ჯიბეში მეტი ფულის დატოვებაზე და რა თქმა უნდა პოლიტიკური გავლენებისგან გაათავისუფლეს პირველ რიგში სასამართლოს და შემდეგ ყველა სხვა სტრუქტურას, რაც გამოიწვევს იმას, რომ ჩვენ სინამდვილეში ვიქნებით მიმზიდველები ინვესტორებისთვის, იქნება ქვეყანა, სადაც ადამიანებს შეეძლებათ სიმართლის პოვნა და უბრალოდ არ გაიქცევიან ან შიშით ან უკეთესი ცხოვრების მოდით. რატომ ტოვებს მოსახლეობა ქვეყანას მაღალი ეკონომიკური ზრდის ფონზე? ეკონომისტების ნაწილი მთავარ პრობლემად ეკონომიკის არაინკლუზიურ ზრდას ასახელებს. მათი თქმით, ეკონომიკური ზრდა მოსახლეობაზე თანაბრად არ ნაწილდება და ის საზოგადოების მხოლოდ ცირე ნაწილზე აისახება. ეკონომიკა ყველასთვის არ იზრდება. შეიძლება იზრდებოდეს ტარიელ ღარიბაშვილისთვის, მაგრამ ჩემთვის არ იზრდებოდეს. ეგ არის ამბავი. რაც არ უნდა გამოაცხადოს რომელმე მინისტრმა ან მინისტრის მოადგილემ, ყველამ ვიცით, რომ ადამიანები მიდიან ამ ქვეყნიდან. მიდიან, არ უნდა მაგას საქსტატის მონაცემები გაიხედ, გამოიხედეთ და ყველამ ვიცით, რომ ადამიანები მიდიან. მიდიან სტუდენტები, მიდიან დასაქმებულები, მიდიან ოჯახებით, კარგ პოზიციებზე დასაქმებულები. ოფიციალური მონაცემებით 2012-2022 წლებში საქართველოდან ემიგრაციაში 759,237 ადამიანი წავიდა. უკეთესი ცხოვრების პერსპექტივა საქართველოს მოქალაქეები ძირითადად ევროპულ ქვეყნებში ან მექსიკის გავლით ამერიკის შეერთებულ შტატებში ეძებენ. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლები 4 სექტემბრიდან საქართველოს 8 დიდ ქალაქში, თბილისში, რუსთავში, ქუთაისსა და ბათუმში მოძრავი ავტოსატრანსპორტო საშუალებების გამონაბოლქვის კონტროლს ახორციელებენ. ამასთან დაკავშირებით განცხადება სამინისტრო ავრცელებს. 4 სექტემბრიდან 14 სექტემბრის ჩათვლით დეპარტამენტის მოძრავი ეკიპაჟების მიერ ავტოსატრანსპორტო საშუალებების გამონაბოლქვის დადგენილ ნორმასთან შეუსაბამობისთვის სულთაჯარიმი და 322 სამართალდამღვევი. დეპარტამენტის თანამშრომლებმა ყველაზე მეტი 160 ჯარიმა დაწერეს თბილისში მოძრავი ავტოსატრანსპორტო საშუალებების მძღოლების მფლობელების სახელზე. 78 სამართალდამღვევი დაფიქსირდა ქუთაისში, 58 ბათუმში, 26 კი რუსთავში. ავტოსატრანსპორტო საშუალებების გამონაბოლქვის კანონმდებლობის დადგენილ ნორმასთან შესაბამისობისთვის ფიზიკური პირის შემთხვევაში ჯარიმის ოდენობა პირველ ჯერზე 100 ლარია, მეორე ჯერზე 300, მესამე ჯერზე 600 ლარი. იურიდიული პირის შემთხვევაში ჯარიმა 500, 1500 და 3000 ლარია. CityMall-ის ფლობელმა კომპანია IG Development Georgia 2023 წლის პირველი ნახევრის ფინანსური ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტის თანახმად კომპანიის მთლიანი შემოსავალი 39.6 მილიონ ლარამდე გაიზარდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 2 მილიონი ლარით მეტია. ფინანსური ანგარიშის თანახმად IG Development Georgia მიღებული შემოსავლიდან 3.6 მილიონი ლარი პირდაპირ საოპერაციო ხარჯებზე მიმართა. 4 მილიონი ლარი საერთო და ადმინისტრაციული ხარჯები იყო. 2.6 მილიონი ლარი კი ცვეთის და ამორტიზაციის ხარჯი. ამასთან კომპანიას ჰქონდა 2.1 მილიონი ლარის ფინანსური ხარჯი. სხვა შემოსავალი კი 1 მილიონი ლარი იყო. შედეგად IG Development Georgia-ს წმინდა მოგებამ პერიოდის განმავლობაში 28.2 მილიონი ლარი შეადგინა. ფინანსური ანგარიშის მიხედვით კომპანიის მთლიანი აქტივების ღირებულება 358 მილიონი ლარია. გონიოში 5-ვარსკვლავიანი პრემიუმ კლასის სასტუმრო პონტუს როტანა რეზორტენტ სპა გონიო შენდება, რომელიც ჩაბის ზღვის სანაპიროზე ყველაზე დიდი სასტუმრო იქნება. სასტუმროს პროექტის მართვა საერთაშორისო რეპუტაციის მქონე ბრენდი როტანა ახორციელებს. მისი ექსკლუზიური პარტნიორი კი ქართული დეველოპერული კომპანია პონტუს დეველოპმენტია. როგორც კომპანიების ხელმძღვანელები განმარტავენ, პონტუს როტანა რეზორტენტ სპა გონიო არის საუკეთესო ინვესტიცია მათთვის, ვისაც სურს მიიღოს სტაბილური შემოსავალი და ინვესტიცია, რომელიც უძრავი ქონებით იქნება გამყარებული. უფრო კონკრეტულად,
ცესტუმარში ინვესტიციის ჩადებით. თქვენ უზრუნველყოფის სახით მიიღებთ ცესტუმრის ნომერს და გახდებით პარტნიორი მთელი სასტუმროს შეძენის გარეშე. ამასთან სტაბილურად მიიღებთ წილს სასტუმროს რეალიზაციის პროპორციულად. კომპანიების წარმომადგენლება კომპლექსის მშენებლობის დაწყებასთან დაკავშირებით საზეიმო ღონისძიება გამართეს და ადგილობრივ თუ საერთაშორისო პარტნიორ კომპანიებსა და დაინტერესებულ ინვესტორებს პროექტი წარუდგინეს. Მურაბებისა და ჯემების წარმოებელი კომპანია ვერველევი, რომელიც ბაზარზე 2019 წლიდან გამოჩნდა, ასორტიმენტის გაფართოებაზე მუშაობს და მომხმარებლებს სხვადასხვა ხელოვანთან კოლაბორაციით შექმნილ პროდუქციას თავაზობს. როგორც ვერველევის დამფუძნებელი მაკა მეტრაველი BMG-სთან აღნიშნავს, პირველი ასეთი თანამშრომლობა დიზაინერ ავთანდილთან შედგა. Საბოლოო პროდუქტი კი გაყიდვაში ოქტომბრიდან ჩაიშვება. Ახალი პროდუქტის ფასები ჯერჯერობით უცნობია და თითოეული სარეალიზაციო ობიექტის საფასო პოლიტიკაზეა დამოკიდებული. Ამ დროისთვის ვერველევის პროდუქცია არის და ყველის სახლში იყიდება. Მოლაპარაკებებს კი ქსელურ მარკეტებთან აწარმოებენ. დამფუძნებლის თქმით, ვერველევის სტანდარტული პროდუქციის ფასები ბოლო პერიოდში მცირედით გაიზარდა. Საქართველოში ლურჯი მოცვის წარმოებას არც თუ ისე დიდი ისტორია აქვს. Მოცვის პირველი ინერგები ქვეყანაში 15 წლის წინ გამოჩნდა. თავიდან უცხოელი აგრონომები საკმაოდ სკეპტიკურად იყვნენ განწყობილი. Ამბობდნენ, კლიმატური პირობებისა და ნიადაგის გათვალისწინებით ეს კულტურა საქართველოში ვერ გაიხარებდა. Ამ ნაწილში პროგნოზები არ გამართლდა. ერთ-ერთი პირველი, ვინც ლურჯი მოცვი იმერეთის მიწასთან წარმატებით დაამეგობრა, კომპანია აგროლეინია. 2022 წელს საქართველოდან ექსპორტირებული მოცვის მოცულობა 1390 ტონას გადააჭარბა. პროდუქციის 99% რუსეთის ბაზარზე გავიდა. აგროლაინის მიერ წარმოებული პროდუქცია კი დარჩენილ 11%-ია. თუმცა იმის უარყოფა, რომ რუსული ბაზარი განსაზღვრავს საქართველოს ლურჯი მოცვის ფასებს შეუძლებელია. Როგორც აგროლაინის მართველმა პარტნიორმა გიორგი ღვინიაშვილმა საქმიან დილაში სტუმრობისას აღნიშნა, საქართველოს ბაზარზე დაფიქსირებული ლურჯი მოცვის ფასი პირდაპირ დამოკიდებულია იმ ფასზე, რომელიც რუსეთში საბითუმო ბაზარზეა. ამასთან გიორგი ღვინიაშვილმა მიმდინარე წელი შეაფასა და აღნიშნა, რომ წელს გასულ წელთან შედარებით გაცილებით უკეთესი სეზონი იყო. წელს გაცილებით უკეთესი ხარისხის მოცვი ჰქონდა, ვიდრე შარშან, რადგან კლიმატურმა პირობებმა შეგვიწყო ხელი. მოსავლით ყველა ფერმერით მაყოფილია. რაც შეეხება საექსპორტო ბაზარს, წელს პირველად წარმატებით განვახორციელეთ ექსპორტი ევროკავშირში, კერძოდ პოლონეთში. ეს დასაწყისია ევროპაში ჩვენი წარმატებული ურთიერთობის. დასწინა მან. ღვინიაშვილის თქმით, აუცილებელია ბაზრების დივერსიფიცირება და მოცულობების ჩანაცვლება, რადგან ფასი, რომელიც ფერმერებს ევროკავშირში შეუძლიათ მიიღონ, გაცილებით დიდია, ვიდრე რუსეთის თავაზობს მათ. Ბავშვის ტანსაცმლის წარმოებელი ქართული ბრენდი ნიკოლი წელს ექსპორტზე კანადაში, ლიბიაში, საუდის არაბეთსა და ქუვეითში გავიდა. ამის შესახებ ბრენდის დამფუძნებელმა ნიკა ნიკოლაშვილმა BMG-სთან ისაუბრა. დამფუძნებლის თქმით, ექსპორტი ბოლო რამდენიმე წელია ბრენდისთვის მეტად პრიორიტეტული გახდა, ვიდრე აქამდე იყო. ნიკა ნიკოლაშვილმა წარმატებაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კომპანიაში დაახლოებით 10%-იანი ზრდა არის. აღსანიშნავია ისიც, რომ ნიკოლმა ახლახან ახალი შოურუმი ევგენი მიქელაძის 11 ნომერში და რიგით მეოთხე ფილიალი გახსნა საბურთალოს City Mall-ში. ცნობისთვის, ბავშთა სამოსის ქართული მწარმოებელი ბრენდის ნიკოლის შექმნის იდეა 2017 წელს გაჩნდა. ბრენდი 1-დან 10 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის ქმნის ტანისამოსს. ნიკოლში ჯამში 42 ადამიანია დასაქმებული.